ადამიანს ყავს სამი მეგობარი. ერთი მეგობარი ადამიანს ტოვებს დასაფლავებისას, გარდაცვალებისას. მეორე მეგობარი ადამიანს ტოვებს დასაფლავების შემდეგ, გარდაცვალების შემდეგ. ხოლო მესამე მეგობარი ადამიანს არასოდეს არ ტოვებს. დასაფლავების შემდეგაც მიჰყვება მას. პირველი მეგობარი არის მატერიალური საგნები. ამ ქვეყნიური საგანი. მეორე მეგობარი არის ადამიანები, მეგობრები. და მესამე მეგობარი არის კეთილი საქმეები, აღათა ერგა. ანუ კეთილი საქმეები. ეს კეთილი საქმეები ადამიანს იმ ქვეყნადაც მიჰყვება და აბრწყინებს. სახარებაში ასეთი საოცარი სიტყვებია ნათქვამი, რომ ესრეთ ბრწყინავდეს საქმენი თქვენი წინაშე კაცთა და ადიდებდნენ მამასა თქვენსა ზეცათასაო. კეთილი საქმეები ბრწყინვალეა, ზესავით მაღლაა და ნათელია. ტყუილად არაა ნათქვამი, რომ საქმით განიდიდებაო ჩვენი ზეციერი მამა. აი ამ კეთილ საქმეთა შორის არ არის მარტო საუბარი მატერიალურ გასაცემელზე, მატერიალურად თუ ეხმარებით ადამიანს, არამედ ყველანაირი სიკეთე. მათ შორის ერთ-ერთი დიდი სიკეთეა მარხვაც. აი ხვალიდან იწყება მოციქულთა თავთა, წმინდა პეტრესი და პავლეს მარხვა. როგორიც არ უნდა იყოს მარხვა მაინც არის მძიმე და რთული. მაგრამ ძალიან დიდი სიკეთე იქნება ჩვენი სულისთვის, თუ აი ამ მარხვას ღირსეულად შევინახავთ ამ მარხვას. ესეც კეთილი საქმეა. ეკლესიაში სხვადასხვა მარხვები არსებობს, დიდი მარხვები, პატარა მარხვები, ერთდღიანი მარხვები. და ეს მარხვები კონკრეტულ პიროვნებებს უკავშირდებათ. არის შობის მარხვა, აღდგომის მარხვა. არის ღვთისმშობლის მარხვაც, ხო? მიძინებას რო უკავშირდება და აგვისტოში ვმარხულობთ. ივანე ნათლისმცემლის ერთდღიანი მარხვები. და აგერ არის ხვალიდან იწყება წმინდა პეტრესი და პავლეს მარხვა, პეტრე პავლობის მარხვა. და ეს არის აი უდიდესი პატივისცემის გამოხატულება ამ წმინდანების მიმართ. აი როდესაც წმინდანისადმი დადგენილ მარხვას მარხულობ, ამაზე დიდი გამოხატულება შენი პატივისცემისა აი მისი პიროვნების მიმართ არ არსებობს. როდესაც შენ იცავ მარხვას, ამით ყველაზე უფრო მეტად გამოხატავ შენს პატივისცემას იმ წმინდა პიროვნების მიმართ, რომლის სადიდებლადაც არის დადგენილი ეს მარხვა. და ჩვენ აუცილებელია რომ მოციქულებს პატივი მივაგოთ, პატივი ვცეთ მოციქულებს. ეს ძალიან დაგვეხმარება ამ ქვეყნადაც და იმ ქვეყნად კიდევ უფრო მეტად გაადვილებს ჩვენს ცხონებას. იმიტომ რომ როდესაც ჩვენ წარსდგებით უფლის წინაშე საშინელ სამსჯავროზე, იქ აუცილებლად მოციქულებიც იქნებიან. აუცილებლად ქრისტეს გვერდზე იქნებიან მოციქულებიც. და როდესაც ჩვენ ამ ქვეყნად გვექნება ეს მოღვაწეობა გავლილი პეტრე პავლობის მარხვისა, რომ მათ გულისთვის, მათი სიყვარულის გამო, ყველაფერი იმის საპატივსაცემოდ, რაც მათ გაუკეთეს ეკლესიას, და აი ამის გამო ჩვენი მარხვით და თავშეკავებით პატივს მივაგებთ მათ წმინდა პიროვნებებს, წმინდა პეტრესა და პავლეს. აუცილებლად ეს გახსენებული იქნება მათ მიერ, როცა უფლის წინაშე წარდგებით. და თუ კი რაიმე შესვარულება გვექნება, თუ კი რაიმე დაგვაბრკოლებს სათავსასუფეველში შესვლისათვის, აუცილებლად წმინდა პეტრე და პავლე მეოხებას აღმოგვიჩენენ იქ და ეტყვიან ჩვენ საყვარელ მაცხოვარს, რომ აი ამ ადამიანმა ჩვენ გვცა პატივი, ამ ადამიანმა ჩვენი მარხვა შეინახა, ამ ადამიანმა პატივი მოგვაგო ჩვენ და დაგვიცავენ ისინი მართალმსაჯული, პირუთვნელი, მიუკერძოვებელი მსაჯულის წინაშე, რომელიც არის ჩვენი უფალი იესო ქრისტე. ისინი დაგვიცავენ. ასე გვიცავს ყველა წმინდა ღვთისმშობელიც. თუ კი ვინმე ცხონდება და სათავსასუფეველში შედის, ღვთისმშობლის მეოხებით შედის, ის დგას ქრისტეს გვერდზე და
ცალკეული განსასჯელი სულის ცხონებას ევედრება და სულ ევედრება მის საყვარელზე აპატიე არა უშავს ცოდვილია აპატიე ესეც ცოდვილია აპატიე და ევედრება ყველას ცხონებას ღვთისმშობელი და აი ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი შესაძლებლობა ახლა იმისა რომ ვიმარხულოთ წმინდა პეტრესა და პავლეს მარხვა და აი ამით ამ დიდ მოციქულებს პატივი მივაგოთ პატივი ვცეთ ლოცვა ჩვენ არ შეგვიძლია ადამიანი რო არ განვიკითხოთ ჩვენ არ შეგვიძლია მოთმინება ჩვენ არ შეგვიძლია ეკლესიაში ჩვენ არ დავდივართ არაფერს ჩვენ არ ვაკეთებთ ეს მარხვა ხომ მაინც შეგვიძლია რა ცოტა წინააღმდეგობა რო გაუწიოთ საკუთარ კუჩს საკუთარ მოცელს ეს მაინც შეგვიძლია და ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა იმისა რომ აი ახლა ეს პერიოდი რაც იწყება რომ ვიმარხულოთ და პატივი მივაგოთ ამ ორ უდიდეს მოციქულს მათი მეოხებაც რომ მუდამ თან გვსდევდეს მუდამ თან სდევდეს ჩვენს ცხოვრებას ჩვენ ოჯახებს ჩვენ შვილებს ჩვენს ნათესავებს და ირგვლივ მთელ საქართველოს ყველას ძალიან დიდი მადლობა